Madloba jurnalistebs imisatvis, rom es fraza ishuyatat gvesmis, tumtsa madlieri respondentebits khshirat qvaps. Politikuri jurnalistikis damsakhurebit ki kartuli mediis tsarmomadgenlebs arts ise qtqaloben. Da khshirat madlobis natslat lanqvas atsvigebt pirdapir langarze matavsebuls. Miuqhedavad amis artsebobe adamianebi vistvisats chveni sakme ghirebuli da khshirat gmirobis tolfasia. Expo Georgiashi jurnalistebis dajildoveba okros prta 2013 gaimarta. Ძალიან დაგვეხმარა ჯეოსელი, რომ არა ის პრაქტიკულად ჩვენ ვერ შევძლებდით ამ საღამოს ჩატარებას, რომ გაშლილი სივრცეა, რაღაცა ცოტა უფრო თანამედროვედ გამოიყურება და რაღაცა გავს თითქოს ოსკარის და ემის და ესეთ დაჯილდოებას, ჯერ იქამდე ბევრია, მაგრამ მაინც ვიზუალურად ძალიან კარგია და ვფიქრობ, რომ ყველა იქნება ღირსეული კანდიდატი, ვინც წელს აიღებს ამ ოქროს ფრთას. Okros ფრთა წელს მე-11-ე ჩატარდა. ღონისძიებას Expo Georgia მომასპინძლა. გასულ წელს ეს უკანასკნელი საჯარო ბიბლიოთეკაში გამწვანებულ გარემოში გაიმართა. თუმცა წელს გარემოსთან ერთად განსხვავებული დაჯილდოვების თემატიკა გახლდათ. ლაურიანტებს შორის უმეტესობა რეგიონალური მედიის წარმომადგენლები იყვნენ. Არ უყვართ რესპონდენტებს, უფრო ჟურნალისტები, მაგრამ თუ კი აუდიტორია გრძნობს, რომ შენ მათ საქმეს ემსახურები და მაესტრო ასეთ ადგილად მიაჩნია აუდიტორიის ძალიან დიდ ნაწილს, მაშინ მადლიერი კომპლიმენტები თუ უბრალოდ რაღაცა განწყობები ყოველთვის შეინიშნება. მე უფრო ასეთებს გრძნობ ხოლმე, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა მაყურებელს პოლიტმეტრის ეს პრიზი მათ ეკუთვნით პირველ რიგში, ვინაიდან მათ აცოცხლეს მაესტრო. დღეს შემა თამშომმა მიხრა. ყველაფერი მით უნდა დაგეწყო, რომ საღამოს თურმე გაჯილდოვებენ და მე ვფიქრობ, რომ ხარ ფორიგინალური არ ვიქნები, მაგრამ ყოველს დიდი ჯილდო ხალხის სიყვარულია, რომელსაც პირადად მე რა გასაკვირია, რომ ყოველდღე ვგრძნობ. სიმბოლური ჯილდო დასაფასებელია, თუმცა ჩვენ წლების წინ ქართული ტელევიზიის ერთად შეკრება უფრო გაგვიხარდა. ჟურნალისტები, რომლებიც მაყურებლის სადარაჯოზე 10 წლეულების განმავლობაში იდგნენ. იყო პერიოდი, თუ არ ვცდები, 2008 წელს მივიღე ეს ნომინაცია, იყო ძალიან დიდი სიამოვნება ჩემთვის. ძალიან დიდი ბედნიერებაა ზოგადად ჟურნალისტისთვის, რომელსაც ყველა გინებს, ყველა ლანძღავს, რაც არ უნდა კაი გააკეთო, რაც არ უნდა მაგარი გააკეთო, მაინც ყოველთვის ვიღაცები არიან, რომლებიც გაგლანძღავენ, მაგრამ ჟურნალისტისთვის ნამდვილადაა ძალიან დიდი ბედნიერება, როცა ასეთი ტიპის დაჯილდოებაზე თუნდაც ერთ რაღაც ნომინაციას იღებს, იმიტომ რომ წელიწადში ერთი დღე მაინც შეიძლება იგრძნოს, რომ აი მისი შრომა ვიღაცამ დააფას. ხო, მაყურებლისგან კი, მაგრამ შენი რესპონდენტი ვისგან მე მგონი მადლობა არ არის საჭირო პირიქით. ჟურნალისტის მოვალეობა ეგრეთ წოდებული მოდარაჯე ძაღლი იყოს, ამიტომ როგორც წესი არ უყვართ ხოლმე ჟურნალისტები, მაგრამ უფრო ალბათ რესპონდენტებს, პოლიტიკოსებს. ყოველ შემთხვევაში ასე საჯაროდ ჟურნალისტებს ნამდვილად არ ეუბნებიან მადლობას, ძირითადად მოგეხსენებათ, რომ ჟურნალისტების მიმართ ახლა ლანძღვა არ მინდა სიტყვა ვიხმარო, მაგრამ უკმაყოფილება არის ხოლმე. პირადად თქვენ ორჯერ გადაგიხადეს ამ ფორმით, მადლობა, როგორც მახსოვს. რისთვისაც მე ძალიან ამაყი ვარ, ძალიან მადლობელი ვარ და არ მეგონა არასდროს მანამდე, რომ აი ეს ესეთი მნიშვნელოვანი ჯილდო იქნებოდა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. პირველი იყო როგორც საუკეთესო წამყვანი საინფორმაციო პროგრამის, ხოლო შარშან ჩემმა ток-შოუ მიიღო საჯარო პოლიტიკამ, ოქროს ფრთა. მაყურებლის სიმპათია და რეიტინგი. მედიის წარმომადგენლების უმეტესობა საუკეთესო ჯილდოც სწორედ ამას ასახელებს. ოქროს ფრთაც სწორედ იმ ადამიანებს აერთიანებს, ვისი დაუღალავი შრომაც წლების განმავლობაში სწორედ მაყურებელს ეძღვნება. მე ვთვი ხოლმე მადლობას, როდესაც მოდიან ჩემთან, რაღაცას ვივცემ ინტერვიუს, ყველა მეუბნება, რა კარგი რესპონდენტი ვწადებით. მადლობ, მეუბნები. და ამაზე თავდებს. ახლა კიდე მე მგონი ეს ჟურნალისტების ღონისძიებაა და როგორც მითხრეს, რაღაც მაჯილდოებენ მე და ამისთვის მადლობას ვუხდი მათ. ტელევიზიას რაღაც განსაკუთრებული ადგილი უკავია ჩვენ საზოგადოებაში მაინც და ჟურნალისტიკასაც და რაღაც დროა, როდესაც უყვარვა, დროა, როდესაც დაყვარვა. ჟურნალისტებისთვის რაღაც აი მთელი წლის განმავლობაში ის რაც დააკეთებენ ისინი ამ ყოველფრის შეფასება ხდება. ძალიან კარგია, როცა არსებობს მსგავსი ტიპის დაჯილდოვები, როგორც არის ოქროს ფრთა, არის ოქროს პერგამენტი, როდესაც მთელი წელი ძალიან დაძაბული შრომის შემდეგ ვიღაცა ხედავს, რა გააკეთე შენ. ოქროს ფრთის დაჯილდოვების მე-11-ე ცერემონიალის პრიზიორებს შორის უმეტესობა რეგიონალურ მედიას წარმოადგენდა, თუმცა იყვნენ ისინიც, ვისაც ცენტრალურ არხებზე ყოველდღიურად ვხედავთ.
ყველასთვის ეს არის სასიამოვნო, თუმცა ჟურნალისტები იმდენად ვართ გადართული ჩვენს საქმიანობაზე, რომ ამის გამო მართლა არავინ არაფერს არ აკეთებს, მაგრამ ყოველთვის სასიამოვნოა, როდესაც ვიღაც ხედავს შენ შრომას და აფასებს ამას და ამის გამო მადლობას გეუბნები. ყველაზე კარგად ალბათ ჟურნალისტი თავს გზნობს მაშინ, როდესაც ხალხის რეაქციას იგებს, ალბათ ეს არის ყველაზე მთავარი და თუ ხალხის სიყვარულს გზნობს და პატივისცემას, ეს არის ალბათ აფასება პირველ რიგში. Ჟურნალისტთა საერთაშორისო ფონდის ოქროს ფრთისგან ჯილდო 20 ჟურნალისტმა მიიღო. შესაძლოა ეს არც ოსკარია და არც ოქროს გლობუსი, მაგრამ გვერდმუნე ჟურნალისტებს ბრჭყვიალა ჯილდოებს ისევ მაყურებლის სიყვარული გვირჩევნია.